შეფასებულში გუშინ ღამით განვითარებულ მოვლენებთან დაკავშირებით შინაგან საქმეთა სამინისტრო განცხადებას არცელებს. აღსრულების ბიურო შეფასებულში მიმართ აწარმოებდა მიმდინარე საახსრულებო ღონისძიებებით გათვალისწინებულ ავტომანქანების ტრანსპორტირებას, რა დროსაც შეფასებულში ცალკეული თანამშრომლების და ამჟამად დაუდგენელი პირების მხრიდან ადგილი ჰქონდა ავტომანქანების ტრანსპორტირებისთვის ხელის შეშლის ფაქტს. საპატრულო პოლიციამ უზრუნველყო კანონიერების დაცვა და ავტომობილების ტრანსპორტირება. საახსრულებო ღონისძიებებისთვის ხელის შეშლის ფაქტზე დაწყებულია გამოძიება, ნათქვამია სამინისტროს განცხადებაში.